სამნე ვით მეგობრებო. დღეს მინდა რომ პირდაპირ ეთერში ჩავერთო აი ესეთი თემით, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის საინტერესოა, მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით მინდა გავაკეთო კომენტარები და საზოგადოებას მოვაუწყო, ნუ რა თამაშები მიდის ახლა მის ზურგს უკან, იმიტომ რომ ფაქტიურად ქართულ ოცნებას აქვს სრული მონოპოლიზაცია ქართულ პოლიტიკურ სივრცეზე და რასაც უნდა ფაქტიურად იმას აკეთებს და მე საზოგადოებასთან მიმართებაში არქმევს ამ ყველაფერს იმას, რას რისი სურვილიც აქვს და რა სინამდვილეში რაც ხდება. ხა შიგნით შიდა პოლიტიკურ გუნდში ეგენი და საერთოდ თუ ამათ პოლიტიკური გუნდი ქვიათ, ხო, რასაც გააკეთებენ თითქოს და არ უნდა გვაწუხებდეს ჩვენ საზოგადოების უმრავლესობას, მაგრამ რეალურად იცით რა ხდება, ეს ყველაფერი სერიოზულად მოქმედებს ქართული ერის და ქართული საზოგადოების კეთილდღეობაზე, ამიტომ მათი გადაწყვეტილებები, ხო, ავა თუ კარგად ხდება იმ მოსახლეობის სატკივარი, რომლის 2,800,000 კაცი 2024 წლის მონაცემებით არის ემიგრირებული უცხოეთში. ამიტომ გამომდინარე აქედან, ну ახლა რა შეფასება უნდა მოყვეს ამას, რაც მოხდა, ცოტას დავწერ თქვენის ნებართვით. ამას მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება მოყვეს ის შეფასება, რომ ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ახალ ტრიუკს, ეს მისი სიტყვები არის, და ანუ ამ ტრიუკს მალე მოახვევს ქართულ საზოგადოებას თავზე და თუ ახლა ვინმეს გონიათ, თქვენ თუ გონიათ, რომ აი ამ ღარიბაშვილის შეცვლით რამე ეშველება ქართველებს, ქართულ საზოგადოებას და საერთოდ ჩვენ პოლიტიკურ მდგომარეობას დადებით, ხო? აი ძალიან სერიოზულად ცდებით. ეს არის კიდევ ერთი და მორიგი ტყუილი ბიძინა ივანიშვილის და გარიგებული იმ ოპოზიციის, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ახდენს ჩვენი ერის ოკუპაციას. ეს არ არის მარტო მშრალი სიტყვები ვინმე სალანძღავად, იმიტომ ეხა დეტალურად გავარკვევთ რაში არის საქმე. პირველ რიგში ვიტყვით იმას, რომ უნდა აღნიშნოთ, რომ შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი რო არ იცვლება, ეს არის ძალიან მარტივი მათემატიკური ჭეშმარიტება. ხა პირიქით ვიტყოდი, ეხლა ღარიბაშვილი იგიდა თანამდებობაზე, განაწილებული ჰქონდა პოსტები პოლიციაში, უშიშროებაში, აქ იქ იმის კაცი, იმის ბიძაშვილი, იმის ნადესავი, იმის ახლობელი, ბოლოს ისე იყო გათახსირებული და გარყვნილი, იმასაც კი არ ერიდებოდა, მამამისის ფული ჩაერიცხა და სამთავრობო რეისი ექირავებია ჩარტერი რომ მოეხსნა, სამთავრობო ჩარტერი პირადი ინტერესებისთვის, რო გადაფრენილიყო ეგ არაკვია ჰამბურგში და ჰამბურგიდან მერე პირველი კლასის ბილეთებით ამერიკაში რო წასულიყო. ესე იყო გათახსირებული, რომ მაგაზე რო არაფერი არ ვილაპარაკოთ, ხო, ხა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ პრემიერ მინისტრია პირველი პირია და მერე რა რო ასე გააკეთა. ჯერ ერთი მე თუ მკითხავთ, ძალიან მარტივ შეფასებას ვიტყვი პრემიერ მინისტრი, რომელსაც აქვს საერთოდ თავისუფალი დრო, მე ძალიან მეეჭვება, რომ საქართველოში ჩვენი სოციალურ-ეკონომიკური დაბალი განვითარების ქვეყნის პრემიერს უნდა კონდეს საერთოდ დრო იმისი სხვა ქვეყანაში დრო გაატაროს, თუნდაც საკუთარ ოჯახთან. იმიტომ რომ თუ ადამიანს დრო აქვს, მინიმუმ საკუთარ ქვეყანაში უნდა იყოს, რომ ოპერატიულად შეძლოს პოლიტიკურ-ეკონომიკურ პროცესებში ჩართვა. ნუ ახლა ეს ცალკე განხილვის თემაა, მაგრამ ეს ინდონეზე გაირყვნა და ინდონეზი გათახსირდა ღარიბაშვილი, რომ საკუთარ ცოლს ტყე აჩუქა. ვიღაცა ყანდურის დახმარებით უკაცრავად ცოტა გაციებულება და რა უბედურებაა ეს, იცით რასთან აქვს შეხება, ეს არის თანამედროვე ფეოდალიზმი. ეს არ არის მარტო ისეთი შემთხვევა, რომ კაცმა თქვა, რომ აი მე რა შეძლებული კაცია, მდიდარი კაცია, არა, ესაა ფეოდალიზმი, სადაც შვილები, ცოლები, დაწინაურებული კასტა, უახლოესი გარემოცვა, თავისი პერსონის განდიდება პედესტალიდან ყურება საზოგადოებაზე, ეს არ არის მორიგი სიტყვები, მორიგი გამოსვლა, რომელიც ვიღაცის შეურაცხმყოფისთვის არის განკუთვნილი რა, ეს არის ჩვენი რეალობა. საქართველოში ხელისუფალს არ აქვს იმის განცდა, რითი მოვიდა და რითი წავა. არა იმის განცდა, არა იმ პოლიტიკურ მემკვიდრეობაში თუ რა იყო მისი მოღვაწეობის დროს. არამედ არც იმის განცდა აქვს თუ რა ქონება დააგროვა ადამიანმა თანამდებობაზე ყოფნის დროს. არ არის იმის განცდა, რომ ადამიანი თანამდებობაზე იმყოფება, ეს არის მისთვის რიგითი
პოსტი, რომელიც საზოგადოების კირით ხდება. ეს ნუ ახლა არ გავყვები ამ ფუნდამენტალურ შემეცნებას, სახელმწიფოებრივი აზროვნების. დღეს საქართველოში არის ერთადერთი გაგება და სხვათაშორის იტალიური, მე შეგახსენებთ თქვენის ნებართვით ესეთ იტალიურ ხალხურ ანდაზას, რომ სახელმწიფო არის ძროხა, რომელიც უნდა მოწვილო. აი დღეს ჩვენი ხელისუბალი შეპყრობილია ამ იდეით, მოწვლის ფილოსოფიით და წვლის და წვლავს, სადაც ვის როგორ ანაირად შეუძლია ეს ყველაფერი. ეს ღარიბაშვილიდან დადარდაცხებულა და ღარიბაშვილი დარდამტავრდება, მაგრამ ფაქტი ასეთია რა. ეს ადამიანები ყველა, ეს დაჯგუფება, ქართული ოცნების მკვიდრი შვილები, გადასულები არიან სახელმწიფოს მოწვლაზე. და всё, ახლა იძახია, შეიცვლება ყველაფერი ჩიჩილაკათი. ჩემთვის ეს მაგალითად საინტერესო არ არის, ვის მოიყვანს ივანიშვილი ახალ პრემიერ-მინისტრად. საერთოდ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი ვინც არ უნდა იყოს, ის პოლიტიკას განაგებს? ძალიან მოკლე პრეისტორიას რო გადახედოთ, ბატონებო, დაინახავთ გახარიას მოვლენას და უფრო იქეთაც ხო იყვნენ პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილები და იქეთ რო იყო კიდე ვიღაცა ის სირბალა ლაიკა რო ყავდათ, მეური ყავდათ. მაგრამ თქვენ დამისახელეთ რომელიმე, რომელსაც სახე ექნებოდა სახელმწიფო მოღელის და იქნებოდა იმის განცდა, რომ ის პერსონა ავტონომიური ადამიანია. არა, ყოველას უკან იდგა მეთოჯინე, ბიძინა ივანიშვილი და ესე ხელზე რო ყავს ჩამოცმული უხილავი თოკებით ეს თოჯინების თეატრი მისი, ათამაშებდა ამათ ყოველას და უნდა და გადააყენებდა, უნდა და გადმოაყენებდა, უნდა და გადაკუზავდა, უნდა და გადმოკუზავდა, უნდა და ჩახტიდა, უნდა და აღტიდა, უნდა და მოკლავდა, უნდა და მოტყნავდა და ასე შემდეგ. დღეს მაბადიეთ, მაგრამ რა ხდება ისეთი განსხოვებული, რითი შეიძლება საზოგადოება შეშფოთდეს და თქვას, რომ არა იცით რა, აი ჩვენთვის ეს მიუღებელია. არა, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი სერიოზულად მისაღებია ქართული საზოგადოებისთვის. ეს არის მემკვიდრეობა ჩვენი პოლიტიკური შეუმეცნებლობის და ეს არის ის ნაწარმი, რომელსაც ჩვენ შეგნებულად ვჭამთ. და ესეთი შხამი აუცილებლად აზიანებს იმ ორგანიზმს, რასაც ქვია ჯანსაღი ორგანიზმი, რომელიც უნდა იყოს იდილიაში მოყვანილი საერთოდ არსებობასთან. ჩვენ ჟანგბადს ვსპობთ არსებობის, მათ შორის პოლიტიკურ ჟანგბადს. ამიტომ გიკვირთ, ჩემო გარგებო, ყველაფერი ისე ცუდად არის, როგორც თქვენ გაგიხარდებათ. პრობლემა არ არის. ეხლა უახლოეს მომავალში რას უნდა ელოდეთ ბიძინა ივანიშვილს? დაჟე უფრო ბრიყული აზრები ქონდა თავში მოყვანილი, მოსული, მაგრამ ну ახა იქეთკენ, მე უფრო დეტალები ვიცი, მაგრამ არ მინდა ამაზე ლაპარაკი, უთხრეს რომ მაგის დაკეთება არ შეიძლება, შეიძლება ხვალდაზეკ დასრულდეო და ასე შემდეგ. ახლა რო იცოდეთ რეალობაში რა ხდება, ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი რუსეთის პოლიტიკის ფილიალი საქართველოში, იმიტომ იქ რაც ხდება ანალოგიური უნდა მოხდეს აქ და მესობელი ქვეყნები ვინც დაინტერესებულები არიან თავის პოლიტიკური მარიონეტების დასმით თბილისში, ეს გლობალური პოლიტიკა, ისინი ამზადებენ, ცდილობენ რევოლუციის გაკეთებას მიხეილ სააკაშვილის მომხრევით. რა თქმა უნდა, აფეთნაბერ გეტყვით რა, ეს წარმოუდგენელი მომენტია, იმიტომ დღეს არ არის ის მყიფე საზოგადოება, რაც შევარდნაძის დროს იყო. ეგენი მთელ ჯარს, მთელ პოლიციას ავტომატი დააცხრილიებენ საკუთარ მოქალაქეებს და საქართველოში აი ესეთი ფორმით, როგორც ამგენს უნდათ, რევოლუცია არ მოხდება. ამისთვის ეხლა სერიოზულად იძებნება საქართველოში დესტრუქციული ჯგუფები, რომლებსაც ეუბნებიან, რომ მნიშვნელობა არ აქვს როგორი იდეოლოგიის, როგორი მიმართულების არ იქნება ეს ჯგუფები, მაგრამ ეუბნებიან. მზადო არ ჩვენ თქვენ მოგამზადოთ, გასწავლოთ იარაღის ხმარება, ყველაფერი ასე. Ну, ეს სწავლებები გარკვეულწილად მიდიოდა უკვე საქართველოში, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ ტრიბუნას, როდესაც დაიწყება ეს პროცესი გადატრიალების, ხო, უფრო სწორად რევოლუციის, რევოლუციად მონათლული გადატრიალების რა, მაშინ ტრიბუნა იქნება ჩვენი და ჩვენ გავაკეთებთ ამ საქმეს. აი ეს ამ მთელი უბედურება და ყველას მიაჩნია რატომღაც რა, ვინც ამ სცენარს გეგმავს, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ის პერსონა, რომელიც ციხიდან წმინდანად გამოვიდა, ისევ დააჯდება ქართულ საზოგადოებას თავში. რა არის იცი, ეს არის მათი აზრის ნაყოფი
და ჩვენთვის რა თქმა უნდა ხელახალი შეურაცხყოფა და მიუღებლობა ისტორიის, მაგრამ ესეთი რაღაც არსებობს იდეაში. არსებობს იმიტომ, რომ საქართველოში არ არსებობს სამოქალაქო აზრი. საქართველოში არსებობს არ არსებობს ჭეშმარიტი პოლიტიკური განწყობები, რაც ქმნის რეალურ პოლიტიკას, სენტიმენტალურ პოლიტიკას. თუნდაც სენტიმენტალურ პოლიტიკას, რომელიც ეროვნულ ძალებს მისცემდა იმის საშუალებას, გაეკეთებია ქვეყანაში რევოლუცია. ეროვნულ ძალებს რო შეეძლოს ქვეყანაში გააკეთოს რევოლუცია, ვერცერთი უცხო ქვეყნის სადაზვერუ ობიექტი დღეს ვერ შეძლებდა ამ სცენარის გატარებას, რომ გადატრიალება მოეწყო რევოლუციის ფლაგმანის ქვეშ. მაგრამ ამაზე მიდის სერიოზული მუშაობა, მიდის სერიოზული ლაპარაკი, მიდის სხვა ანალოგიური დიფერენცირებული ძალებიდან და ბიძინა ივანიშვილს მე ვფიქრობ, რომ შვიდად ყოფნის განცდას არ მისცემენ. ახლა გააკეთებს ვინმე, არ გააკეთებს ვინმე, როგორ არის ისეთ ყველაფერი, გალაქტიონ ტაბიძეს ძალიან კარგად აქვს, რა თქმა უნდა, ორ ზღვაშუა ძველის ძველა საომარი იყო ლელოის გადარჩა და სახელად ეწოდება საქართველო. გადაურჩებით? გადაურჩებით იმის გადმოსახედიდან, როცა ეს შეიქმნა, ეს სტრიქონები, ხო? Ну, и ганста იყო ისტორიული გავლენის და იმ მომენტში საქართველოს უკვე გადარჩენილი იყო მინიმუმ იმ რეალობით და იმ მოსახლეობით, რაც იყო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. მაგრამ დღევანდელი განზრებით საქართველოს გადარჩენა, ხო, აი ესეთი თუ ესეთი შუა კავკასიური ომი ატყდა, ხო, ჩვენი გადარჩენის იმედი მე არ მაქვს, როგორც წერის, იმიტომ რომ მე როგორც წინა გამოსვლებში გითხარი, დღესაც გაგიმეორებ, რომ საქართველოს მოსახლეობა მოკმედი შრომის უნარიანი დარჩენილია 800,000 კაცი და როგორც კი მოხდება ამ საზოგადოების განეიტრალება, აი და ეს ხალხი გაიყრება ან ემიგრაციაში, ან იქნება დაჭერილი, ან ციხეში ჩასასული, ან ასე შემდეგ, ან ისე შემდეგ, როგორც ამათ აწყობთ, მე საქართველოს მოსახლეობის კოეფიციენტი დაჯდება ახალშობილებზე, გარდაცვლილებზე, კმედით უნაროებზე და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში გახდება აუცილებელი ქვეყანაში სხვა ერის და სხვა ჯიშის შემოყვანა, რასთანაც დაკავშირებით ეგენი აწარმოებენ დიალოგს უკვე ჩინეთთან. და ჩინეთის ერთი სოფელს რო დაასახლებს ივანიშვილი და რამდუშველობა გახა ამას ღარიბაშვილის მეტაურობით გააკეთებს, კობახიძის მეტაურობით გააკეთებს, ლუიზის მეტაურობით გააკეთებს, საბოლოო ჯამში დამთავრდება საქართველო. გეუბნებით, რომ ეს იდეა გაკეთებულია. იმიტომ რომ არსებობს ჩვეულებრივი სივრცის თეორიის ესეთი მოცემულობა, როცა ტერიტორია რჩება უთვისებელი, მას მოდიან და იპრობენ სხვა ერები და ნუ ახლა მნიშვნელობა არ აქვს პირველ ეტაპზე ამ უცხო ტომს და უცხო ხალხს რასაბუც მისცემენ და რითი გახდიან ვალდებულს ქართულ სახელმწიფოსთან, მაგრამ სახელმწიფოში, სადაც გენი და სისხლი არ არის ტრანსფორმირებული სახელმწიფოს მართვის მექანიზმთან და სახელმწიფო იდეოლოგიასთან, რომელიც ეროვნული ცნობიერებიდანაა გამოსული, ხო, მას აუცილებლად ემუქრება შეცვლა, გადაგვარება და გადაშენება. და დღეს ესენი იძახიან, რომ უნდა მოიყვანონ ღარიბაშვილის მაგივრად კაცი, რომელიც არის ჩიჩილაკა კობახიძე, რომელმაც ღიად განაცხადა, რომ მისთვის ეროვნული ცნობიერება ცოტა უცნოა და უცხოა და მე მგონი საშიშიცო. ეს ხო არის ჩემი სიტყვები, თქვენ მოусვინოთ, ხო, მაგის ეგრეთ წოდებულ გამოსვლას, ბოსელაუჯი და იქ ბესელია გვერდზე, აი პორნოგრაფია რო გამოუშვეს მე მაგისი ქართულმა უცნებამ ეთერში და მე სხვადასხვაის არ მომისმენია ბესელიას გამოსვლები და განხილვები. ამყო თუ წესიერი ადამიანი, რომელსაც ექნებოდა შეგნება, იურიდიული განათლება და ბესელია ხო იბრალებს, რომ ასეთია რა, იქვე ეტყოდა ღარიბაშვილს, რას ბრურტყუნებს შეგამოყლებებულო, მაგრამ ამას როგორ ეტყოდა, მაშინ იმათი ჩამჩიდან ჭამდა და როცა აღმოჩნდა მე აკეთ მე ფრონტის მეორე ხაზზე და როცა მთელერს დაანახეს ბესელიას ცელულიდებიანი ბაყვები, ემერე გახდა მიუღებელი, რა თქმა უნდა, ბესელიასთვის კობახიძე და მთელი ქართული ოცნება. აი ზუსტად ესეთმა პირადმა პოლიტიკურმა მოცემულობებმა, პირადი სარგებლის მოტანის მოტალი შეპრობილმა ადამიანებმა მოგცა ჩვენ იმის რეალიზმი, რომ ქვეყანაში გავამრავლეთ ჩვენ პოლიტიკანები. ძალიან ბევრი პოლიტიკანები, აი როგორიც არის გუბაზ სანიკიძეები, როგორიც არის ესეთი უჯილაგო, უჯიშო, უსისხლო ღორიშვილები და მივედით იმ რეალობამდე, რა რეალობამდედაც მივედით. მე მინდა რომ ამის შესახებ დეტალურად ვილაპარაკო და მქონდეს ამაზე საშუალება რომ ვილაპარაკო, მაგრამ რა არის, ხალხი დაბნეულია რა, ხალხს აინტერესებს. ახლა დღეს ბიძინა ივანიშვილმა 2-3 დღის უკან რა თქვა, გუში როგორი ის კონდა ვარცხნილობა, დღეს როგორი ვარცხნილობა აქვს და ამ შემდეგ.
რეალობა ის პოლიტიკური პრეისტორიისა, რომელიც ქმნის მოვლენებს, ხო? ხალხს აღარ აქვს იმისი ინტელექტი, უმრავლესობას აღარ აქვს იმისი ინტელექტი, მიიყვეს ამ ნაბიჯებს და დაინახოს ეს მოცემულობა რა მდგომარეობაში იმყოფება. Ну, ახლა ანალიზის უნარი დაკარგა საზოგადოებამ. ეს არის თვითონ სამწუხარო, გულახდილად გეუბნებით, იმიტომ რომ დღეს პოლიტიკას შეადგენს გამოყენებული, აი ნუ ის მოქმედი ფიგურები და არიერგარდში მყოფი პერსონები, ვინ ქმნის პოლიტიკას, იცით? რომლებიც არიან კომპრომეტირებულები რა. ეს არ არის თავისუფალი სივრცე, რომელიც იდეოლოგიაზე დაყრდნობით განახორციელებს სახელმწიფოს მართვაზე პრეტენზიებს. ეს არის ხუხაშვილები, სესიაშვილები, მრავლობითობაში არ ვამბობ, უბრალოდ კრეფსითობაში მოიხსენიებ, რატო იცი? აი ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ბიძინა ივანიშვილის აყრულებულ საცვალში იჯდნენ და წოვდნენ მის ორგანოს. და მერე დაიშალნენ მარტივ მამრავლებად. და დღეს არიან ზოგი იქეთ გადასული, ზოგი აქეთ გადმოსული, ყველა საათ თავისი წილი საქართველოს აღებული, ყველა კვნიტავს თავის წილს საქართველოს და მერე გამოდიან ეს დედა მოტრონები და იზახიან, რომ პრეტენზიები აქვს ქვეყანაზე, სურთ ქვეყნის განვითარება, ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების შეცვლა და ეს გადის წლები, გადის ათეულობის წლები, გადის 30 წელიწადია ასე ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით, ხო? დამოუკიდებლობის მოპოვებიდან თუმეტი არა და ჩვენ შვილებს უკვე ამ მდგომარეობით ასე თუ გაგრძელდა ცვლილებების სახეზე არ ექნება. არა და რეალურად რო ვილაპარაკოთ, ხო? ჩვენ ვართ ქვეყანა ჩვენი ტერიტორიული გეოგრაფიული მოცემულობით და თუნდაც ბუნებრივი წიაღისეულით, ხო? რომელიც თავისუფლად შეძლებდა საკუთარი მოსახლეობის ავტონომიურ გამოკვებას. გინდა სოფლის მეურნეობის მიმართულება იქნებოდა თუ წიაღისეული იქნებოდა ბუნებრივი წიაღისეული, საქართველოში მინიმუმ იქნებოდა შესაძლებლობა მძიმე რეწველობის გამართვის. თუ ქვეყანაში არ არის გამართული მძიმე რეწველობა, თუ არ არის რკინიგზა განვითარებული, ხო? როგორ შეიძლება ასეთი საზოგადოება იყოს წარმატებული თვითკმარი და კმაყოფილი თავისი მომავლით, ან თუნდაც რეალური მდგომარეობით? ეს არის ღრმა სიცრუე. დღეს საქართველო იმყოფება სუბსიდირებულ ელემენტებზე. მე არა ვარ ეკონომისტი, მე არ წინ ეკონომიკის სპეციალისტი ვარ, მაგრამ უსაფრთხოების სპეციალისტი ვარ. და როდესაც ქვეყანაში სათანადო მარაგები არ არის, ხო? როცა სახელმწიფოში არ არის არანაირი ლოჯისტიკა იმისთვის, რომ ავტონომიური არსებობა შეძლოს გარკვეული პოლიტიკური თუ გეოპოლიტიკური ცვლილებებიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება აისახოს მის სასურსათო პოლიტიკაზე, ეკონომიკურ პოლიტიკაზე, დივერსიულ მდგომარეობაზე ქვეყანაში, ეკონომიკურ ცვლილებებზე, ვალუტის დევალუაციაზე. ასეთ შემთხვევაში ეს უკვე ეკონომიკას აღარ ეხება, ეს ეხება გლობალურ უსაფრთხოებას და წესით უნდა იყოს ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკა განსაზღვრული. დებულებითი დოკუმენტი უნდა იყოს, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ელემენტების მოქმედებას, მათ ავალდებულებს სათანადო მარაგების შექმნას. ახლა რო შეკითხო ღარიბაშვილს, სახელმწიფო ინსტიტუტის ყველა ორგანოში იმუშავა, არ ვიცი ახლა რა აქ ამგენს სახელები იცოცხლე, რა სახელებს აქ არქმევენ, ფული საჭრელს დანოგებად რო აქ ეს ორგანოები გადაქცეული, გული შექშუ ვერ წაიკითხავ რა, რო დაიწყებ აქედან, შეიძლება 5 აბზაცი კონდეს გვერდ ვერ წაიკითხო რა. მაგრამ რეალობაში ესენი იყვნენ ჩოულებრივი ეგრეთ წოდებული კანტორები, სადაც პოლიტიკურად აფარებდნენ ეს გვამები თავს. მერევე გამოიყვანდა ივანიშვილი, დანიშნავდა აქ, დანიშნავდა იმას, იქ იმას, აქ იმას, აქ იმას, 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 იქ ცნობიერება საზოგადოების თავს მოწყვეტავდა, მერე ისევ შემოიყვანდა, ამით იყო არაფერი არ ეცვლებოდა ქვეყანაში. არც უსაფრთხოება არ ძლიერდებოდა, არც ეკონომიკა არ ძლიერდებოდა, არც პოლიტიკა არ ჯანსაღდებოდა და არაფერი, ხო? ჩოულ დღესაც, აი დღეს რაც ხდება, ეს არის ამ ჩემი მოყოლილი პრეისტორიის უბრალოდ ხილული ტელევიზიის ეკრანებთან ფართოდ გაშუქებული გამეორებული სიტუაცია. აქ მეტი არაფერი არ ხდება, თქვენ რო იცოდეთ ბატონო. ახლა ყველაზე მეტად გულსატკენი რა არის, ა მე არ ვაპირებ დავდგე ახლა და ამ იდიოტის გამოსვლები განვიხილო რა ღარიბაშვილის, მაგრამ
გამოვიდა კაცი და ილაპარაკა, ნუ ილაპარაკა, ილაპარაკა, ილაპარაკა რაღაცა, აი წინ აი როგორი პატარა ბავშვრო დაშჩი, ყურს რო აუწევ და გაწითლება და დაავალებ, რომ მეორე დღეს ჭკუით მოიქცეს და ის შეცდომა არ გაიმეოროს, აი დაახლოებით იმ სახით გამოვიდა საზოგადოების წინაშე და ლაპარაკობს რანაი რაღაცა, ისიცი? ისაო, რა ქვიაო, მე ახლაო სხვასაცო უნდა მიეცესო, აქო შანსიო, ესე დემოკრატიული პოლიტიკური წყობა გვაქვს ჩვენ კონცეფსა, რომ ძალიან ბევრი წარმატებული კაციაო და პრემიერის თანამდებობაზე სხვასაც უნდა მიეცესო კარიერული განვითარების შანსიო, მე ორჯერ ვიყავი უკვე ამ თანამდებობაზეო და წინაზე ისე გააგდეს იმიდან, რა ქვია, თანამდებობიდან 2 საათი არაცადეს კაბინეტში ჯდომა. ანალოგიური გამეორდა ახლა ახლაც და ვითომ პრემიერ-მინისტრის კაბინეტი და პრემიერ-მინისტრის თანამდებობა ვინმესთვის ყოფილიყოს პლატფორმა, რომ კარიერა გაიგეთოს. ცხვენი ამას რო ვლაპარაკობ ხალხო. მაგრამ ამან რაიც ისიცი ასეთმა მდგომარეობამ და რას მივყავართ იცი ასეთ მდგომარეობამდე, გულახდილად რო გითხრათ, ასეთ მდგომარეობამდე ჩვენ მივყავართ უპასუხის მგებლობას. როდესაც ქვეყანაში პოლიტიკური პირი უცნობი თავისი წარსულით, თავისი ღვაწლით მოსულია თანამდებობაზე და მას საზოგადოების ფართო მასები არ იცნობს, შეხება არ ჰქონია, არ უბრძოლია საზოგადოებასთან ერთად, არ უშიმშილია საზოგადოებასთან ერთად, ტირანიის წინააღმდეგ რეალურად არაფერი არ უკეთებია, აი მაშინ ხდება ის, რაც ხდება ღარიბაშვილის შემთხვევაში. ჩვენ ვიღებთ ხელოვნურად შექმნილ ადამიანებს და მერე არ უნდა გვიკვირდეს ასეთი წინასწარი ტექსტის, წინასწარა დაწერილი ტექსტის უნიჭო გაჟღერების შემთხვევაში, თუ ჩვენთვის ეს ყურშიდაც მიუღებელია მოსასმენად და ცხოვრების წესად მითუმეტეს. ძალიან მტკივნეულია. და ყველაზე ირონიული და ყველაზე დამამცირებელი ალბათ მისი ეგრეთ წოდებული გამოსვლიდან იყო ის, რომ ახლაო მეო წავალო და როგორც იქნაო, ჩემი შვილებისთვისო დამრჩებაო დრო. თქვენ ალბათ დასვამთ რა შეკითხვას, 2,800,000 ემიგრანტი, რომელიც გადასახლებულია საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ სამშობლოდ. აი ვინც ქვეყანაშია, მე იმას არ ვეხები საერთოდ, იმათმა შეხედონ თავისი მდგომარეობა როგორია. თქვენი შვილებისთვის როდის გქონია დრო იმდენი თქვენ თითოეულ თქვენგანს, რომ აი ამ ყველაფრის მერე გაგრჩენოდეთ, არ გაგრჩენოდეთ პროტესტის შეგრძნება? დღეს ქართველი კაცი გინდ ემიგრაციაში, გინდ საკუთარ ქვეყანაში, იმით კი ვერ არის დაკავებული დრო დაუთმოს საკუთარ შვილებს სათანადოდ აღსაზრდელად, იმითია დაკავებული, რომ როგორ მოუტანოს ლუკმაპური და აჭამოს და გაზარდოს ბავშვი, რომელიც ღვთის საჩუქარია, ქართველმა, რომელმაც ჩვენი ქვეყანა უნდა დაიკავოს. და უმრავლეს შემთხვევაში ბევრი ქართველი ბავშვი იზრდება უდიდოდ და უმამოდ ამათი მოღალატეობრივი პოლიტიკიდან გამომდინარე. და ერთადერთი, რასაც ეს ადამიანები ვალდებულებად ცნობენ, თუ მოკვდები უცხოეთში, ჩამოგათრევენ და ჩაგაგდებენ ქართულ მიწაში. მომკვდარი კაცი პრობლემას აღარ წარმოადგენს. ესენი ძალიან კარგად ითვისებენ სტალინის იდეას იმასთან დაკავშირებით, არ არის კაცი, არ არის პრობლემა. აი ეს მოსწონთ. მოსწონთ. რეალობაში მოსწონთ. ეგენი სტალინის სურათებს და ძეგლებს ებრძვიან, თუ რეალობაში აი ეს მიმართულება ადამიანების მოსპობასთან დაკავშირებით ყველაზე კარგად აქვს დაჭერილი. უარესები არიან, უფრო მრისხანეები არიან, იმიტომ უფრო უტვინოები არიან. და რა თქმა უნდა, ეს შეურაცხყოფელია საზოგადოებისთვის, როცა ამხელა კაცი ღარიბაშვილი გამოდის რა, ერეკლე მეფეს რო ადარებ და თავს მართლა ეს ირაკლი, სად ირაკლი, სად ერეკლე და სად ჩემიყლიო რა, ნათქვამია, ზუსტად მაგაზია ნათქვამი. გამოდის და იმას ამბობს, რომ ჩემი მადლობაო, ჩემ მამასო. მადლობ, კაცს უხდის მადლობას პრემიერ-მინისტრი, რომლის პრემიერ-მინისტრობის დროს უამრავი პენსიონერი შიმშილით მოკვდა და რომლის პრემიერ-მინისტრობის დროსაც უამრავ პენსიონერს სულში ჩააჯვა ამდენ და მოტყმა.
აი იმ დამოკიდებულებით, მარტო იმ დამოკიდებულებით შემოკარგება, რომ აი ეს 30,000 ევრო რო გადმოარიცხია მამამის ჩარტერული რეისი დრო წასულიყო ჰამბურგში. ყველა პენსიონერისთვის აი ეს ქმედება იყო ჩვეულებრივ საკონტროლო გასროლა. გულახდილად გეუბნებით, ხა მე არ შეუყვები რა იმის დაანგარიშებას. კი გეუბნებით რა, მე ამ თემას არ მივსდევ როგორც ეკონომიკურ ლაიტმოტივად რა. არ შემიძლია მე, არ შემიძლია ვიღაცისნაირად დავხურდავდეს კრუპიეზული კაცი ვიყო და ვის ჯიბეში რამდენი რაჩხუნობს ეს დავთვალო. უბრალოდ გლობალური რეალობა არ იძლევა იმის საშუალებას რა, რომ სხვანაირი აღქმანა ხო სიმართლის. იმდენად დიდი არის დიფერენციაცია ამათ შორის და უბრალო ადამიანებს შორის, რომ მეტი არ შეიძლება რა. არის ესეთი რუსული გამოთქვა პრასტა ლიუდინა, აი ესე უძახიან ზუსტად უბრალო ადამიანებს ესენი რა. და ეს არ არის როგორი გამოთქმა, ეს არის ფეოდალური გამოთქმა. უბრალო ადამიანები, ხალხი კი არა, უბრალო ადამიანები, ძაღლებთან, ღორებთან, კატებთან გაიგივებული სულები რა. აი ესეთი აღქმა ღარიბაშვილს და მის გარემოცვას, ახლა მის გამორემოცვას რა, თვითონ გარემოცვის წევრია ბიძინაიონიშვილის რა. და რეალურად მე რომ მინდოდეს ამ ყველაფერს გავყვე ანალიზის სახით, რა არის სიმთელი უბედურება? აი ისიქეთ ჩასახლებული ოპოზიცია, რომელიც რა თქმა უნდა უტევს რა კოცებს და კოცურ არიერგარდს ხელისუფლების დასაკავებლად, იმიტომ რომ ამათ ხო უნდა აითვისონ ახალი სივრცეები. რასაკეთებს იცი? იმის მაგივრად, რომ რეალური მსაჯული იყოს. ვერც იქნება ვერასდროს რეალური მსაჯული ბიძინა ივანიშვილი და მისი ბანდა დღევანდელი პოლიტიკური მოცემულების, ანუ სააკაშვილის ბანდა ბიძინა ივანიშვილის მსაჯული ვერ გახდება, მაგრამ რეალურად ხო შეიძლება რაღაცა ელემენტარული განცდა იყოს პარიტეტის და რაღაცა ობიექტურობის, ხო? გადასული არის ამ პროვოკაციის პოლიტიკაზე, რომ ღარიბაშვილმა ერთხელ როგორ მოუტეხა ბიძინას ფული. ნახეთ რა არის მთელი უბედურება, ის რომ ქვეყანა დააქციეს. ამაზე გელაბარაკობენ, არა. ღარიბაშვილმა ბიძინა ივანიშვილს როგორ მოუტეხა ფული საღაცა კერძო თემებში და ამის წამოწევით არიან დაკავებული, რომ მასა მილაპარაკოს ამაზე. რომ მე ბიძინა მე ეს ყველაფერი ნახოს და თქვას, ოხ შეპროჭო, შეღარიბა, ეს როგორი ჩათლახი ყოფილიყარ და მე ეს ყველაფერი არ მწოდნია. ხედავთ რა შეასაქმე? სულ გაყიდული ბიძინა ივანიშვილი ნაციონალურ მოძრაობაზე, რომელიც თავიდანვე ცნობილი იყო ამათთვის, ორივე თამაშებისთვის, ხო? კარგად იციან ამათი ფსიქოლოგიური დოსიე ნაცებმა, რომ ბიძინა ივანიშვილი ფულთან მიმართებაში და ფულის მოტეხვასთან მიმართებაში საკუთარ ახლობლებს და ათესავებსაც კი არ პატიობდა არაბელს და ახლა ფიქრობენ, რომ მოდი დესტაბილიზაცია შევიდან ასეთი სიუჟეტების გაკეთებით, იმიტომ რომ იქნება ირიონ და იქნება ამ ბურუში, ამ ქაოსში შეიქმნას ისეთი სიტუაცია, რომ ჩვენი სარგებელი მოვიტანოთ თუ ხელისუფლებაში ვერ მოვა. რა პრობლემა ამ ყველაფერში? თუ ისარგებლებს მესამე და მეოთხე სახელმწიფო და ცდილს მაგალითად გადატრიალების მოწყობას და ამას რევოლუციას დაარქმევს. ხა მე რატო ვლაპარაკობ ამაზე? ამაზე იმიტომ ვლაპარაკობ, რომ ჩემთვის პრობლემა არის თვითონ რევოლუციური აზრის დისკრედიტაცია რა. მე მიმაჩნია, რომ საქართველოში რევოლუცია უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს ფინანსური რევოლუცია, უნდა მოხდეს ფიზიკური რევოლუცია, უნდა მოხდეს სამართლებრივი რევოლუცია, ანუ ამ მიმართულებით უნდა მოხდეს რევოლუციები. და საბოლოო ჯამში უნდა მოხდეს სოციალურ-პოლიტიკური რევოლუცია. ცვლილებებია საჭირო. და ნუ რავი, ნუ იტყვის, რომ აი რევოლუციების დრო არ არის და რევოლუციები დაუღუპავს, აგერ საფრანგეთში 21 რევოლუციაზე მეტი იყო. მაგრამ გააზრება იყო მიდგომის აბსოლუტურად თავისუფალი, თუ არ მოწონდათ ის ადამიანები, ის დაჯგუფება, რომელიც აკეთებდა რევოლუციას, იმას მე კონტრრევოლუციას უკეთებდნენ. და ასეთმა, როგორ ქვა, პრესმა,
ასეთმა პოლიტიკურმა სიცოცხლემ, საზოგადოებისა, პოლიტიკურ მოვლენებთან გამოიწვია დემოკრატიის იმ დონეზე განვითარება, რომ დღეს, დღევანდელ საფრანგეთში, ხო, იმის განცდა არა აქვს, ვინ ეს პრეზიდენტი ჩასვეს ციხეში გაასამართლეს, ხო, ნუ თუ არ ჩასვეს, გაასამართლეს, ხო? და ამაზე ის არ გამოდის და სააკაშვილივი დარტირის ციხეში. ესე იგი, თუ მიხვალ იმ დონემდე, რასაც სასამართლო ქვია, ესე იგი, მიხვალ და ქონია ამის მოტივები იქამდე, რომ იმ ან დაიცავ შენ თავს, ან თუ არა მიიღებ ეკვივალენტურ სასჯელს შენ ქმედებებთან დაკავშირებით. საქართველოში, კაცო, რა ხდება? არც სახელმწიფოს აღმასრულებელი ხელისუფლება, არც ჟურნალისტიკა, მითუმეტეს არც სასამართლო და არც საზოგადოების ცნობიერება თავისუფალი არა. ყველა მხრივ, ყველა ელემენტი ასეთ ლაკობში და ასეთ უბედურებაში და ნეუში როგორ შეიძლება რომ იმყოფებოდეს, ხო? ჩვენ უნდა მივიდეთ ერთაზროვნებამდე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენთვის საზოგადოებისთვის რა არის მარგებელი. ჩვენ არ უნდა დაუშვათ ისეთი არასწორი გააზრება მოვლენების, რომელიც გამოიწვევს ჩვენი ეროვნული იდეების და მიზნების დისკრედიტაციას. იქნება ეს თავდაცვის, ეკონომიკური, სოციალური თუ სხვადასხვა მიმართულებების რა. ეხლა რაც ხდება ქართულ ოცნებაში, ეხლა რასაც აპირებენ ქართული ოცნების მესვე მემაგეს ქურუმებს უძახით, ჩემთვის აუსავსებით არ არის ინტერესის სფეროში. ბევრი მოვლენები ვიცი იქ როგორ ვითარდება, რა გადაწყობები მიდის. ამ ხნის განმავლობაში აი მაგალითად რა ხდება, ძალიან მარტივ მომენტს გიტყვით რა. ვისი მასობრივი მხილებაც მიდიოდა იმაში კორუფციაში, სტანდარტის მინისტრი თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ, ამ ხალხს ყველას უბრალოდ შეუცვლიან პოზას რა, გადააბრუნებენ გვერდით, რომ მათი სახეები, ბლაგუ სახეები ფართო მასას არ მოხვდეს თვალში და ისინი გააგრძელებენ არსებობას, როგორც აი იზურიები გადაასახლეს გერმანიაში, გერმანიის საელჩოში რო ჩასვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე გააგრძელებენ ეს, როგორ ვითხრათ, აი ეს საზიზღარი ჩვეული წურბელები ცხოვრებას სახელმწიფოებრივ ტანში რა, აქ მეტი არაფერი არ მოხდება. თუმცა გეუბნებით გულახდილად, რომ ამ ხალხის უკან ჩანაცვლება მოხდება. მაგრამ აი დაახლოებით როგორი სურათი, იცი, როგორც ალეკოელის აშვილის თანაპარტიელმა იოსელიანმა იქ თანამდებობაზე რო დაჯდა და ალეკოელის აშვილის დიშვილი დაისვა, მოადგილეთ სანამ აქიდან დედის პროჭი არ ამყვეთ ყოველდღე თავზე და არ გადამალა მერე და სამაგეროდ ვინ მოიყვანა, იცით, ეხლა მისმაგივრად ვიღაცა წყალკანალ ტრესტიდან საიდან მოიყვანა, იცი, სახელმწიფო უცხებიდან, ხალხო, ამდენი პროფესიონალი, იურისტი, წარმატებული ადამიანი, უფლებადამცველია საზოგადოებაში? არა, ამან პირდაპირ გარუჩე კანდიდატურა მოხსნა სახელმწიფო უცხებიდან. რატო? იცი, ჩვეულებრივი ბოზი არის ქართული ოცნების ეს იოსელიანი და ეს იყო შემომწირველი ქართული ოცნების პოლიტიკური პარტიის და ეს ხო, ნუ არიკრძალებაო, გეტყვიან, ქვეყანაში ნორმალური ფაქტიაო. აი დაახლოებით ასეთი კომბინაციებით მე მითო ვამბობ, რომ დღევანდელი მოცემულობა პოლიტიკური ეს არის შესაკრებთა გადაადგილების ჯამი არ იცვლება. უბრალოდ რა არის ძიმო, უფრო დამშეული მასა, რომელიც დაიწყებს თავისი კანდიდატების წინწაწევას და რომლებიც შეეცდება ახალი წესრიგის მოყოლას კოცურ სახელმწიფოში, არა, ქართული ოცნების ბანკში. საქართველო არის დღეს ქართული ოცნების პრივატ ბანკი რა, ხო? და ნუ ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრას, რომ არ გაგიკვირდეთ, იმიტომ დაიწყება შიდა ინსტიტუციონალური ომები. ეს შიდა ინსტიტუციონალური ომები რას მოგვიტანს ახლა რა? დაზიანებას და ისევ საზოგადოების ინტერესების, დაზიანებას ისევ სახელმწიფო ინტერესების, დაზიანებას ჩვენი ცნობიერების, საზოგადო ცნობიერების და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიზანმიმართული იქეთკენ, სანამ დებიძენა ივანიშვილი რომელიღაცა ტექნიკური ანგარიშიდან არ მოხსნის სერიოზულ ფულს და ამ წინასაარჩევნო ბატალიებში არ გადაიხდის ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ კვოტას, იმისთვის მოახდინოს აი ეს ჩასაფრებული ტიპების დისკრედიტაცია. იქნება ეს პორნოგრაფიის გამოტანა, იქნება ეს პირადი საუბრების გამოტანა, იქნება ეს სხვადასხვა ცოდვებზე აპელირება, თუ ასე ასე თუ ასე რა. ესე იგი
გაყოფილი ხო არის ეს ეგრეთ წოდებული ველი, პოლარიზებული რა, ვინც არიან, ახლა ვინც თვლიან, რომ ერთმანეთში უნდა ითამაშონ პოლიტიკა, ეგ არაა, პოლიტიკას აკეთებენ. აი, ჩვეულებრივ როგორც კამს აკეთებენ, ისე აკეთებენ წესიერ ქვეყნებში პოლიტიკას, მაგრამ ეგენი თამაშობენ პოლიტიკას რა. წარმოუდგენელია მარიონეტულ სახელმწიფოში სხვანაირი გააზრება იყოს პოლიტიკური მოვლენების. ამიტომ გულახდილად გეუბნებით მე ამას, რომ აი ამან ჩვენ შეიძლება მიგვიყვანოს ერთ მდგომარეობამდე. ეს იქნება ძალიან რთული ჩვენი საზოგადოების და იმ 800,000 კაცისთვის, რომელიც არის როგორც გითხარით შრომის უნარიანი, თორე ის დანარჩენი ახლა ვინც არის ცოტაში ხო უმრავლესობა არის შრომის უნარო, სოციალურად დაუცველი, ან ინვალიდი, ან მოხუცი, ძალიან სიმე სოციალური ფაქტორის ქვეშ მყოფი ადამიანი და ის 800,000 კაცი, რომელიც შემოქმედი არის გარკვეული ბალანსის, ფინანსური ბალანსის, ხო, 1000 პრობლემის და ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ არის მოქცეული იმისთვის, რომ ხვალდაზეგ რაღაცა ორი ლუკმა იშოვოს და გაიხანძლიოს თავისი ყოფა და შეუნარჩუნოს იმ ოჯახს, იქ დარჩენილ ოჯახს ლუკმაყური რა. სულ აი ამის თქმა მინდა, მე ამაზე მინდოდა გამეკეთებია, ნუ განცხადება, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის ინტერესი საზოგადოებაში, რა იქნება ხვალ და რა მოხდება და ვის დანიშნავენ. ეს არ არის ჩვენი ინტერესი. არ არის აბსოლუტურად საინტერესო ვინ დაინიშნება აქ, იმ მინისტრად, ამ მინისტრად, ამ მინისტრად. ნუ მიაქცევთ ამას ყურადღებას, ნუ ჩათვლით ამას საჭირო თემად, რომლითაც შეიძლება თქვენი ცნობიერება დაკავდეს. თუ რა თქმა უნდა არ ახართ დაკავებული ჭორიკნობით რა. სული ამ სიტყვის მნიშვნელობით მე ჩემი პოზიციებია ესეთი და თქვენი გადასახედით თითოეულს თქვენ გასააქ და რა თქმა უნდა შეხედულებების თქვენი პრივატულია და მე არ ვერევი ამაში, იმიტომ მე გადმოცემას უკეთებ მხოლოდ საკუთარ აზრებს, სუბიექტურ აზრებს უკეთებ და ეს არის ჩემი განხილვის სპექტრი, რომელსაც მე გთავაზობ თქვენ როგორც ჩემი გადმოსახედიდან დანახულ პოლიტიკას. არც ერთ ეტაპზე არ გქონდეთ იმის განცდა, რომ აი რომელიმე იერარქი გინდა სასულიერო პირი ჩაგამოვა ქვეყნის საზოგადოების სახელმწიფოს და საკუთარ რელიგიის დასაცავად იბრძოლებს და იტყვის, რომ აი ნუ ეს მისაღები, ეს არა მისაღები, ეს დამღუპველია, ეს დამაქცეველია საზოგადოებისთვის, რელიგიისთვის, რწმენისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის. ასეთი განცდა თქვენში არ იყოს, იმიტომ რომ ასეთი თავგანწირვები დამთავრდა ჩვენს სამწუხაროდ უნდა ვთქვა, სერიოზულად იმუშავეს საქართველოს საპატრიარქოში უცხო ქვეყნის სამსახურებმა, საკუთარმა რომ იმუშავა ამაზე, ახლა რა თქმა უნდა მაგაზე არმი არც მინდა ლაბარი ფაქტები მიდევს აგერ ხო და ნუ ყველანაირად არის ამოწურული ის ფაქტი, რომ ვინმეს გაუჩნდება ვაჟკაცობის გმირობის ან ქრისტეს მოყვარეობისთვის თავდადების სურვილი. ასეთი მოვლენა აპირიქით, ესეთი რაღაცა ვინმეს რომ გაუჩნდეს თავში რა საპატრიარქოში, ის დაეკუმდებარება საჯილს დაახლოებით, აი ესეც რა ციანიდი რო შეუგდეს და დაიჭირეს რა. მე იმას არ ვამბობ რომ პატრიოტიზმის გულისთვის დაიჭირეს, მაგრამ რეალობაში ესეთი ფაქტი დასჯის მეთოდი დასაშვებია რა. ესაა ჩვეულებრივი ინკვიზიცია, რომელიც ევროპაში შუა საუკუნეებში მოქმედებდა, აი ცეცხლზე რო წვავდნენ კოცონზე ადამიანებს და ასე. დღესაც ასეა საქართველოში, უბრალოდ გაშავების, დამარცხების, ციხლის გამოკვლის, ჩაქოლვის და გაუბედურების სხვადასხვა მეთოდები არსებობს და ამ მეთოდებს ძალიან კარგად ცნობს ის, ვინც უკვეთავს მუსიკას. და მუსიკას დღეს უკვეთავს ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ მას აქვს დიდი ფული და ის იხდის ამ ფულს ოპოზიციაშიც, ის იხდის ამ ფულს დღევანდელ ხელისუფლებაშიც, ის იხდის ამ ფულს იმ ადამიანებშიც, რომლებიც თითქოს და დაინტერესებულები არიან ქვეყანაში პოლიტიკის შეცვლით. ის უხდის ფულს ეგრეთ წოდებულ საელჩოებს, სადამდეც ის გაუდის მისი გავლენით, რომ შეინარჩუნოს გარკვეული სტაბილიზაცია და ამ ზუსტად მისი მოვლენა ღია პოლიტიკურ სივრცეში. ეს არის ზუსტად მხოლოდ და მხოლოდ იმის მანიშნებელი, რომ ის დარჩეს გავლენის ელემენტად. სხვა აი ეს თამაშები სხვას მეც არაფერს არ ემსახურება. ეს არის ესეთია საზოგადოება, რომელსაც მართავს ავტოკრატი, ოლიგარქი,
რომელსაც უზურპირებული აქვს ხელისუფლება და ყველაზე მეტი სამწუხარო რა არის, ის ლაპარაკობს სახელმწიფოს და ხალხის სახელით. თორე ასეთი წყობა, ოლიგარქიული წყობა, ოლიგარქიული გააზრება სახელმწიფოებრივი რაღაცა სისტემის აი მოდიოდა ძველი საბერძნეთიდან, მაგრამ ამას განვითარება არ ქონდა ოლიგარქიას. განვითარება პოვა ერთადერთმა ელემენტმა, დემოკრატიამ და სოციალურმა მიდგომებმა. ეს არის ჩვენი დედამიწაზე არსებული პოლიტიკური ისტორიის მკაფიო ანალიზის შედეგი. და სოციალურ პოლიტიკურმა განვითარებამ, ნაციონალურ იდეოლოგიურმა განვითარებამ, ნაციისტურმა მდგომარეობამ და გადარევებმა და გადაზავებებმა აი ესეთ ავანტიურებში მთელი მსოფლიო რამოდენიმეჯერ მიიყვანა დაღუპვის ზღვარზე. და დღეს ჩვენ თამაშობთ ოლიგარქიასა და დემოკრატიას შორის. ხო, ავანტიურაა ეს ჩვეულებრივი რიგითი ავანტიურაა, რომელსაც აქვს ისტორიული გამოცდილება ამ პოლიტიკური მმართველობის ფორმას. და არ არის ეს გამართლებული პოლიტიკური მმართველობის ფორმა. იმიტომ მე შემიძლია დეტალურად გითხრათ რა ხდებოდა ანტიკურ ეპოქაში, როდესაც ოლიგარქია იყო გაბატონებული. და კარგი არაფერი არ ხდებოდა. აი ამის თქმა მინდა მე, ამაზე მინდა აქცენტი გავაკეთო, მაგრამ გამოვლიან ესენი და იტყვიან, რომ ოლიგარქიო კი არაო კაცო, ექვთიმია თაყაიშვილიო და ახასიათებს შეთაშორის ოლიგარქიას ესეთ დამოკიდებულება, თვითგანდიდების მანიის შეპრობა, დაწინაურებულ კასტებზე ფულის გადახდა და საკუთარი ინტერესების საზოგადოებაში ლობირება. ეს არის ოლიგარქებისთვის დამახასიათებელი რეკლამის ყიდვა. და სამწუხაროდ დემოკრატიულ საზოგადოებაში ასეთი ფორმა პოპულიზმის მიღებულია. მე ვფიქრობ, რომ ესა ძალიან ცუდი ფორმატი, მაგრამ ნუ რასიზამ დაშვებულია. სწორედ ასეთმა არასწორმა მიდგომებმა და დემოკრატიული საფარველის ქვეშ შეფუთვა ამადი მანკიერების საშუალება მისცა ოლიგარქიას და ოლიგარქებს, კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილს, მოსულიყო ხელისუფლებაში და დარჩენილიყო დღემდე ხელისუფლებაში. და რა თქმა უნდა, როდესაც ოლიგარქია იმარჯვებს, ყოველთვის მარცხდება ხალხი, ყოველთვის მარცხდება საშუალოფენა და ღარიბი ფენის ყოველთვის საბოლოო განადგურება არის გამიზნული, იმიტომ რომ დაწინაურებული კასტა არასოდეს არ მისცემს სხვა ფენას მასავით არსებობის საშუალებას, თუ არა მასზე მეტად მყოფი პერსონებად ქცევის საშუალებას. ეს არის ძალიან მარტივი სოციალურ-პოლიტიკური მოვლენები, ამას არა დიდი განხილვა არ უნდა. მაგრამ ნუ ახლა პრაიმ ჰაუსის დონის საზოგადოებას მე ამას ვერ აღვხსნი. ამდვილად ვერ აღვხსნი. თავიდანვე თუ არა აქვს საზოგადოება შეგნებული სკოლიდან მოსწავლემ თუ არ იცის, რო გახდება ის რუცლოვანი, როგორი უნდა იყოს მისი არჩევანი, როგორი უნდა იყოს ის სახელმწიფო, სადაც ცხოვრობს, სადაც დაიბადა, სადაც გაიზარდა, სადაც არსებობს, სადაც შვილი ეყოლება, სადაც გადაწყვიტა მან ცხოვრება და მოღვაწეობა, თუ არა აქვს იმას პროექტად წარმოგენილი, როგორი უნდა იყოს ის საზოგადოება, სადაც თვითონ იარსებებს, დამთავრებულია გაზრდილ, ჩამოყალიბებულ, სამართლებრივად უფლებამიცემულ ახალგაზრდასთან ლაპარაკი და მისთვის პასუხის მოთხოვნა, თუ როგორი უნდა იყოს მისი არჩევანის უფლება. და მერე გამოდგებიან და იტყვიან იმას, რომ ეს არჩევანი ყველასი პიროვნული საკითხია და იმ ბუტკის მიღმა, რასაც უნდა იმას გააკეთებს. იმ ბუტკის მიღმა ყველას, რასაც უნდა იმას აკეთებს ბჭყალებში, იმიტომ რომ იმასაც ვეღარ აკეთებენ. არსებობს ტელეფონი, უღებენ სურას და მერე უგზავნიან, რომ 50 ლარი ჩაურიცხონ და თანამდებობაზე დარჩენ. საღაცა ძროხის მწველავათან ტუალეტის დამლაგებლად. აი ეს ისის რეალობაში ოლიგარქია. ასეთი მიდგომა აქვს ოლიგარქიას. ასეთი ცნობადობა აქვს, ასეთი ხასიათი აქვს სახელმწიფო მართვის იმ ფორმას, რომელსაც დღეს ჩვენ განვიცდით როგორც მწარე ხუნდები. მე ამაზე ვლაპარაკობ, მე ეს მაწუხებს. მე ამაზე ძალიან ბევრი შემიძლია ვილაპარაკო, მაგრამ გულახდილად გეტყვით, სურვილი არ მაქვს. არა მაქვს, იმიტომ რომ ზამბეურჯერ ვილაპარაკე ამ ყველაფერზე და უკვე როდესაც ერთსა და იმავე გზას ბევრჯერ თელავ, შენ თვითონ გიჩდება პროტესტის საკუთარ თავთან
რომ შეიძლება ასეთ საუბარ შედეგი არ კონდეს. აი რა თქმა უნდა, ადამიანს აგდებს ნიჰილიზმში მდგომარეობა ქვეყნის, რომელიც არ იცვლება. მე უბრალოდ ამ მოვლენებს უყურებ სხვანაირად. მე ამ მოვლენებს უყურებ იმ გაგებით, რომ ყოველთვის მიმჯერა იმ წყლის წვეთის, რომელიც ქვას თუ ბევრჯერ დაეცემა გახვრეტს. და მინდა, რომ ვიყო ყოველთვის ოპტიმისტი. დავრჩი ოპტიმისტი. მაგრამ ძალიან მიჭირს, რომ დავრჩი ოპტიმისტი, როცა ამდენ ნაგავს უყურებ და ამდენ გადინებას უყურებ ქვეყნიდან ემიგრაციის. ვაჭრობას რო უყურებ ჩემი საზოგადოების აი ამ ნაძირლებით. გული მткиვა, სულ აი ამის თქმა მინდა მე და ამის თქმა მინდა. აი ამაზე მინდა. აღარ მინდა შეგეკითხოთ თქვენ ყველას, აი ვინც მიყურებთ, ვინც მოგვიერთებით, შეხედავთ ამ ყველაფერს და ასე შემდეგ, ხო? როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ თქვენი ქვეყნის ცხოვრება და განვითარება? როგორ წარმოგიდგენიათ? რა გინდა თქვენ თქვენ შვილებს მისცეთ? როგორი საქართველო გინდა დაუტოვოთ? თუ თქვენ არ აგაქთ იმის სურვილი, რომ იყოთ შემცვლელი ამ მოვლენების, მაშინ რა გინდა თქვენი შვილები დადგნენ თქვენს მაგივრად იმ ადგილზე, სადაც თქვენ უნდა იდგეთ? თქვენ რო არითხოთ, თქვენ რო ჩუმად ახართ, თქვენ რო ეგუებით, თქვენ რო იღებთ სხვის გაჭირებას და სხვის უბედურებას, აი გუშინ წინ სახლიდან მოხდა სასტიკი მეთოდებით გამოსახლება ადამიანის და ბევრმა თქვენგანმა ეს იცოდა და იქ არ მივიდა. სანამ თქვენ სახთან არ მოვლიან, მანამდე არ ამოიღებთ ხმას, მანამდე არ დაუდგებით ერთმანეთს. აი ასეთმა უბედურება მიგიყოლა ზუსტად იმ მდგომარეობამდე, რომ ხაზარაძე დარბის ამ გაღატაკებული ერის ქუჩებში იაგუარით, თუ არ ვიცი ფერარია, არ ვიცი, არც მინდა შევხედო უბრალოდ რადგანაც მომხვდება თვალში და იმას და კი მორალს გიკითხავთ. როგორ შეიძლება დაქცეულ ქვეყანაში, წაქცეულ ქვეყანაში მილიონერი პოლიტიკოსი იყოს, წარმატებული ადამიანი და იმაზე დიდი ირონია რა გინდათ ქვეყანაში, რომ ხაზარაძე ლაპარაკობდეს, ხაზარაძე ათასობით ქართველი ოჯახის გამომსახლებელი და გამყრელი ქვეყნიდან, კოლაბორაციონისტი ნაბიჯვარი, რომ თურმე ზამთარში არ შეიძლება ადამიანების გარეთ გამოსახლება. ვითომ მისი ბანკი თავდაცვის სამინისტროს მაღალეჩინოსანთან გარიგებული არ ასახლებდა თბილისში მოსახლეებს მათ შორის ზამთრის თვეში. მე რა ეს ხო ფართო მასამ არის ის და გაროჩე რა მოხდა. მაგრამ ეს ხო სერიოზული მინუსია ჩვენი საზოგადოების, რომელმაც ხაზარაძე და მისი დამპალი გუნდი პარლამენტში დასვა. რა თქმა უნდა, ჯერ ცოტა პატარა კვოტით, მაგრამ როგორც კი ბურუსი გაიზდება ქვეყანაში, იმ კვოტასაც ექნება გაზდა და მერე უფრო დიდი ემიტი შევლიან, რა ქვია, კვოტი შევლიან. რა მოგვიტანა ამ მდგომარეობამ? ხაზარაძე არა მარტო ეკონომიკური მორალის მკითხავად დასვა იმონიშვილმა საქართველოში, არამედ ხელოვნების დამფინანსებელი გახდა, კულტურის დამფინანსებელი გახდა, ლიტერატურის დამფინანსებელი გახდა. და როგორი კულტურის და როგორი ლიტერატურის, იცი? საკუთარ დედასთან რო სექსუალურ ურთიერთობებზე წერენ, კითხულობენ და მუსიკებს უძღვნიან. თუ მაგას პროზა, პოეზია ან მუსიკა შეიძლება ეწოდოს. აი, ეს არის რეალობა. წარე რეალობა, რომელსაც ბევრი გაურბის და უამრავ მათგანს უნდა ფაქტი დამტკიცებულება, რომ აქ მანდამაინც მოასმენიო მაშინ და აქ უნდა მქონდეს თურმე მოწყობილობები და ჩავრთო რა ამათი დაფინანსებული ტელევიზია რუსთავი ორის მეშვეობით, რაღაცა იმ ტივის მეშვეობით, როგორ ყვნით და ვიღაცას ჩემი გინება და ლანძღვა გაუკვირდება მერე, როცა ქალის და კაცის გენიტალიებზე მიდის ლაპარაკი. მე არც უშიშროებიდან დაფინანსებულ კომენტარზე, რომელიც აგიდება, მე არასოდეს არ გავაკეთებ აქცენტ. მე ვფილტრავ ამას, ხვდები მე მაგ ცხოვრებაში ის გამოცდილება ამ საინფორმაციო ომში, ვის რა უპასუხო და როგორ უპასუხო რა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ამას არ უყურე. და ჩემთვის პრობლემაა, როცა უყურებ ამდენი ტროლების ქარხანას. და ეს ტროლების ქარხანა არის ერთადერთი მონაპოვარი. ტროლების ქარხანა ჩვეულებრივ დაჯგუფება, რომელიც სიმართლეს ებრძვის. და ეს ქარხნები, ტროლების ქარხნები, არის ერთადერთი მონაპოვარი ქართული ოცნების, რომელიც დაპირებულ 100 ქარხნის მაგივრად მისცეს ხელისუფლებას და ხალხს, საზოგადოებას და ხალხს და სახელმწიფოს, ზოგადად რა. ეს არის.
ეს არის მწარე რეალობა. ეს არის მწარე რეალობა, კიდე რა არის? ის მწარე რეალობა საქართველო, რომელიც ხილბოსტანით მომარაგებელი იყო თელი საბჭოთა კავშირის, დღეს თურქეთია დამოკიდებული. საქართველო, რომელიც ერთ-ერთი ცნობილი იყო თავისი მეფურეობით, თავისი ხორბლით, დღეს შემომტანი არის ხორბლის. შეიძლება რაღაცა ქვეყანაში არ გქონდეს იდეალურად, რაღაცა პროცენტით გახდე იმპორტიორი. მარა სულ ამ დონეზე დამოკიდებული იყო სხვა ქვეყნებზე შენი ვიტალური არსებობით, ეს ხო ღალატი არის კაცო, საკუთარი ერის, ხალხის და საზოგადოების. აი რა ნებისმიერ ტიპს იქ მოვლიან სოფლის მეურნეობაში ხალხი, რომელიც აი ხარს და ძროხას ერთმანეთისგან ვერ ანსხვავებს და ასე იძახიან დედალი ძროხა და მამალი ძროხა. არის ასეთი კატეგორია მოსული. აი რა მიიყვანა განადგურებამდე სოფლის მეურნეობა და ყველაზე მეტი უბედურება რა იცი, არავინ ხმას არ იღებს. რა მნიშვნელობა აქვს ახლა ზოგისთვის, არიჯოხაძისთვის მაგალითად, საქართველოში მოყვანილ მჭადს შეჭამს, როცა მაგის ის გაუჩნდება სურვილი, თუ თურქეთში იქნება ეს მჭადი მოყვანილი რა. სულ ერთ ადგილზე არ ყიდია ამ კერდმოშიშულებულ ქოცების პროპაგანდონ მეტრაკეს, რომელიც იმედის ტელევიზიიდან შხამავს საზოგადოებას. და არა მარტო კაცო, იქ არიან ბევრი კუზანოვის ცოლი და იქ ვიღაცა ნინი ბადურაშვილი, ცხრათაობის ბოზი კაგებიშნიკი, ეს რო ყავდა რა ქვია, პრეისტორიული წარსული რო აქ მის უახლოეს ნათესაობას და დღეს კარგად ადაპტირებული და ირა მიშა სააკაშვილის უკანალში ნაჯდომიდან ამყოფი. აი ესეთი ხალხია მოსული და ამის მიღებას ახდენს ჩვენი საზოგადოება. აი ამათი ნაწარმის მიღებას ახდენს ცნობიერებას ჩვენი საზოგადოება. არ შეუძლია მეტი, არა აქვს მეტი გასაკანი, ვერ იღებს ინფორმაციას. ძალიან პატარა მაგალითს გეტყვით რა. შეხედეთ, აი პროსტო ამათ ხასიათს დაინახავთ ძალიან კარგად რა. სანამდე სააკაშვილი მოვიდოდა, ნუ დაკარგავდა ხელისუფლებას, მანამდე ივანიშვილს უდაჭირდა უზარმაზარი ანტენები დაუყენა მოსახლეობას. და როცა ხელისუფლებაში მოვიდა, ეგრევე შეცვალა სიხშირე და ეს ანტენები გახდა გამოუსადეგარი სოფლის მოსახლეობისთვის. ხედავთ რა ხდება, არის ინფორმაცია, რომელიც ხანდახან აუცილებელი ხდება ხელისუფლებაში მოსასვლელად და მერე ხდება აუცილებელი მისი დახშობა, თუ გინდა რომ ხელისუფლება შეინარჩუნო. ეს არის აზროვნება მევახშის, მტრის და ხალხის მოწინააღმდეგე პერსონის, ესა მისი იდეოლოგია. და წარმოუდგენელია ასეთი ცნობიერების ადამიანი იყოს ჩვენი ქვეყნის გამაძლიერებელი და ჩვენი ქვეყნისთვის რაღაცა კარგის მომტანი. მე სულ ლაპარაკობ ამაზე, მე ახლა ეს არ მინახია ვიღაცის გადმოცემით, ვიღაცის ყურში ჩურჩულით და ასე შემდეგ და იქ ვიყავი. იმ პოლიტიკურ მომვლენებში მონაწილეობდი და სხვადასხვა ძალიან მძიმე გასახსენებელია ეგ, როცა ვიხსენებ, იმიტომ რომ დღეს რო ბარეორი კარგად ბალახობს ქართულ ოცნებაში, მე მახსოვს ეგენი მაშინ სად იყვნენ რა. ეგენი იყვნენ ან ნაციონალურ მოძრაობაში, ან იმალებოდნენ სახლებში. და უამრავი ადამიანი ჩვენ ვცდილობდით, რომ გაგრძელება შეგვეცვალა. არ უშინდებოდით ამას და მერაბიშვილის პოლიციიდან დაწყებული პადიესდებამდე დაგუძდებდა მერაბიშვილის პოლიცია, რომ დესტრუქცია მოეხდიან, რომ გავენადგურებიეთ. და ძალიან ბევრი ფაქტორი იყო ამისი და ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ამისი სამწუხაროდ გეუბნებით რა. და ესეთი ადამიანები გახდნენ მეორე დღესვე მიუღებელი ქართული ოცნებისთვის, როგორც კი ქართული ოცნება დაჯდა ხელისუფლებაში. და დაჯდა როგორ დაჯდა? და რა ძალებით დაჭდა? დაჭდა ყველაზე მეტი ჩაჯმული ძალებით, ხიდაშელებით, უსუფაშვილებით, გუბასანიკიძეებით და ასე შემდეგ ბევრით, ალასანიებით. ბიძინა ივანიშვილმა იკადრა უკადრებელი ხელისუფლებაში მოსასვლელად, მოვიდა და შემდეგ რა გააკეთა იცით? იმაზე მეტი გააკეთა, ვინც შეცვალა.
და რისთვისაც შეცვალა. დღეს ბიძინა ივანიშვილი ორჯერ უფრო მეტი საშინელი ადამიანია ვიდრე მიშა სააკაშვილი. გულახდილად გეუბნებით, ახლა რა გონია თქვენ რა მსხვერპლი არა ყავს ქართული ოცნების ხელისუფლებას? ყავს. მაგრამ ჩემი გამოსვლა და ამის თქმა იმას კი არნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილი უნდა წავიდეს, იმიტომ რომ სააკაშვილი მოვიყაროთ იქ ხელისუფლებაში. არანაირად. ჩემი გამოსვლები, ჩემი საუბარი იმ მხოლოდ და მხოლოდ იმას ემსახურება, რომ ქართველმა ერმა ნახოს პოლიტიკური გაჯანსაღების ცნობიერება. რომ ერმა შეუშვას თავში, რომ მის საზოგადოებაში, თუნდაც ესეთ განადგურებულში, მოიძებნება ადამიანები, რომლებიც შეძლებენ ამ საზოგადოების ჩამოშორებას. წარმოუდგენელია ერმა თავისი პოლიტიკური ცხოვრება გააგრძელოს ამ ჩამპალ ადამიანებთან ერთად. მე ვლაპარაკობ ამას მარტო ივანიშვილს არ ეხება რა. გლობალურად ეს ეხება ბიძინა ივანიშვილს, ეს ეხება სააკაშვილს, ეს ეხება გირჩი ჯაფარიძეებს, ჯონდი ბაღათურიებს და ამ კლერტა ჯოგს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა. ეგენი ვინც არიან? ნუ შალვან ათელაშვილები და ესენ, ეგენი არიან კარგად კაროჩე გამოსვლებული ტიპები ერთ ადგილში. ну а моргошиებზე და იმგენზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ესენი არიან პირდაპირ უშიშროების დაჯგუფება რა და ადაპტირებული მოთამაშეები, სხვადასხვაშორის ძალიან დაბალი დონის ბანალური ტიპები. და საქართველოში არის ხალხი, სადა არის ეს ხალხი, გეტყვით, იცი? გადარჩენისთვის ომობს ეს ადამიანები, კაცო. და ჩვენ საკმაოდ ძლიერი საზოგადოება ვიყავით. ქონდა რა იმის უნარი, ინტელექტუალური ცნობიერებითი, ოჯახებიდან წამოსული თუ ასე შემდეგ, რომ აი ესეთ ადამიანებს ემართა საზოგადოება. ესეთ ადამიანებს ემართა მეცნიერება. ესეთ ადამიანებს ემართა სახელმწიფო. მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჭიამ, რომელიც შემოუშვით მუსეში, შენ დაანგრია მეცნიერება ქვეყანაში, შემდეგ დაეტაკა ლიტერატურა, შემდეგ დაეტაკა პოეზიას, შემდეგ დაეტაკა მუსიკას, შემდეგ დაეტაკა სოფლის მეურნეობას და ნუ როცა ჩაინგრა საფუძველი და აინგრა და აგვემხო თავზე წერი და ეგრე იყო და ეგრე იყო და ეგრე იყო. დღეს ბიძინა ივანიშვილი არის ყველაზე დიდი საშიშროება, ყველაზე დიდი მოთამაშე ოლიგარქი დემოკრატიით და ყველაზე დიდი მტერი დემოკრატიის. ამას ვიტყვი, ყოველთვის ვიტყვი, ამას სანამ მივიარსებებ, იმის არ იყოს რომში, რომ კატონ უფროსი გამოდიოდა და იძახოდა, რომ მე მაინც ვფიქრობ კართაგენი უნდა დაინგრეს, ისე მოკვდა ვერ მოესწრო კართაგენის დაანგრევას, მაგრამ საბოლოო ჯამში ისე დაანგრია რომმა კართაგენი, რომ ის მარილი მოაყარა იმაში სანცირ სახლის სანძირკულებში, რომ იქ არაფერი აღარ მოსულიყო. თუ ასე არ დაინგრა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება, მართველობა, მისი ტირანიული რეჟიმი, მისი კოლაბორაციონისტული ძალები, იგივე ეს გირჩი ჯაფარიძეები, იგივე ეს იაგო ხვიჩიები, ეს აიდან ვიწყებ ლაპარაკს რა, ამ ფსევდო ოპოზიციონერები და აი ეს ალიკო ყლელისაშვილი რო არის, აი მისი სახალხო დამცველი რო ყავს იქ ვითომ იოსელი არის, ის პროჭი ის და კიდე ეს გუნდი ეგრეთ წოდებული ქალების, ქართველი ქალების, მაია სამნიძეები და იქ ხაზარაძის პარტიაში ერთი იმის სახელი დამავიწყდა, დედამოწული ქალის თაისელია ეს. არ ვიცი, ნუ არ მახსოვს რა, ნუ ვერ ვიტყვი, სახეზე მახსოვს როგორი ბლაგუ სახე აქვს, მაგრამ ნუ ახლა ძალიან თვალში საცენი ყლექალა, აი პირდაპირ ვიტყვი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, როგორი ტიპია, იცი? უნახავ მარ ანახა, რომელ დირკაში შეყოს თავი რო არ იცის რა. და ნუ იმდენად თამბეჭდავი სირქალა აი ამ მიმართულებით, რომ დამამახსოვრდა. და შე მამუკა ხაზარაძის სახეზე მეტად მახსოვს მისი სახის ნაკვთები რა, გულახდილად გეუბნებით ამას. ხო, და ანუ სანამდე ჩვენი პოლიტიკური ყოფა გამოჩეკავს ესეთ განავლებს, ხო, ყოველთვის იქნება პრობლემები. ჩემთანა მოდი ჩემთან. მოდი შევხედი, ეს არ მომაშვენებდა ეხა. ეი, დაუქნი ხელი, დაუქნი. რაღაცა ხდებ. დაუქნი ხელი. რატო? რატო ბრაზობ? ახლა რო არის, მე დავამთავრო ჩემი ვიდეო ლაივი და გავიდე და დაუთმო ამას დრო, თუ არა არ მაძლის ეს. აა, ნახე აქ რა ხდება. რატო ტიროდი? კარგი ბატონებო, მე გისურვებთ თქვენ ყველას ბედნიერებას. ჩემი სურვილი იყო, აი აიღე ციგნი მიდი ჩადი.
ხო ჩემი სურვილი იყო რომ ამ ყველაფრის შესახებ მომეწოდებია ინფორმაცია, მეთქვა რეალობა. ჩემი ერთადერთი მოტივი არის ის რომ შეიცვალოს ქვეყანაში გარემო, პოლიტიკური, მძიმე პოლიტიკური გარემო. ჩემი ერთადერთი მოტივი არის რომ საქართველოს და საზოგადოებამ მიიღოს განვითარება, მიიღოს ჭეშმარიტი თავისუფლება და ვეზიარო ჭეშმარიტ დემოკრატიას. ჩემი მოტივი, ჩემი ბრძოლის მოტივი არის ეს, რომ ერთი კაცი როგორც მე დავით ნემსაძე მომნახავდი იმ მთავრობაშიც, ამ მთავრობაშიც და ყველა მთავრობაში ერთ მშვიდ ადგილს. მაგრამ თუ ადამიანი შენი ქვეყნისთვის ხარ მოწადინებული, იბრძოლო, სადაც უსინდისობა, იქ სამშობლოს ვერ ნახავ რა. ქა ბუნკერი ყოველთვის. როგორც სამწუხარო ჩვენ დღეს გვჭირს მთელერს რა და მე არ გისურვებ ყოველას რომ იცხოვროთ უსამართლობის ბუნკერში, იმიტომ ნებისმიერი ადამიანი არის იმის ღირსი რომ იყოს თავისუფალი. წავედი ახლა.